გამარჯობა, მეგობრებო, დღეს მინდა წარმოგიდგინო ტრიცეპსის ვარჯიში კლაკნის ტანკის მეშვეობით. ტრიცეპსი არის ხრის სამთავრო და მასზე საერთოდ არსებობს ძალიან ბევრი ვარჯიშები. ერთ-ერთი მათგანი არის საგული ჟიმი კლაკნის ტანკის მეშვეობით და ამაზე საერთოდ არ არის რეკომენდებულო ძალიან დიდი წონა, უშორებელი წონა გავაკეთოთ. ეს არის მეორე ტიპის დამთვარე ვარჯიში, როგორც აღწერს თავის ესე ვთქვათ თავის ავტობიოგრაფიულ ციკლში ბევრი ცნობილი ამერიკელი ბოდიბილდერი, ეს არის მეორე ტიპის დამთვარე ვარჯიში და ამაზე ჩვენ უნდა გავაკეთოთ პატარა წონები და რაც შეიძლება მეტი რაოდენობა, თუნდაც 15 ჯერ შევასრულოთ. როგორ კეთება აღნიშნული ვარჯიში? ვიღებთ ეს შტანგას გებით. მოდეთ აი ეს. დიდაყვები ჩვენ უნდა კონდეს დაფიქსირებული და ვაკეთებს სრულიად თელ ამპლიტუდაზე. ჩაგვა ქვევი, კლაკნის შტანგა და ამოგვა ზემო. მოდი გავაკეთოთ ეს ისე გვერდით. თელ ამპლიტუდას ჩვენ ისეთი წონა უნდა შევარჩიოთ, რომ გავაკეთოთ ეს 15 ჯერ ეს ვარჯიში, თუნდაც ხანდახან 20 ჯერ. ეს ვარჯიში ტრიცეპსზე ძირითადად კეთება საერთოდ ვარჯიშის ბოლოს. ჯერ კეთება სხვა ვარჯიშები ტრიცეპსზე, უფრო ესე რომ ვთქვათ, ფაზისებ მოქმედებას ვაკეთებ და შემდეგ ვარჯიშის ბოლოსკენ, როცა მიდის სიტუაცია ჩვენი ვარჯიში, მაშინ ვაკეთებ აღნიშნულ ვარჯიშს და